მშვიდობისა, მშვიდობიანი დღე მოგვმადლო სუფალმა. მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათა შინა, წმინდა იყოს სახელი შენი, მოვიდეს სუფევა შენი, იყოს ნება შენი, ვითარცა ცათა შინა, ეგრესა ქვეყანასა ზედა. პური ჩვენი არსობისა მოგვეც ჩვენ დღეს და მოგვიტევე ჩვენ თანანადებნი ჩვენნი, ვითარცა ჩვენ მივუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა, და ნუ შეგვიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ გვიხსენ ჩვენ ბოროტისაგან. მშვიდობიანი დღე, ძმებო და გემო. სულ არ მინდოდა ახლა ამ ლაჩრების გამოჩენა, მაგრამ ძალიან საწყენია. ჩვენ ქუთაისში რო აგერ უკიდიათ, ევროკავშირის რო შეუკიდიათ, მგონია და ძალიან საწყენია მათ ფულზე და მათ ბრძანებებზე რო არიან დამოკიდებული. ლაჩრეები. წავუკითხავ ამგენს ეხლა გოდებას. ამგენზე დამოკიდებულები ვართ ასე წახდენილ დღეში. ქუთაისი. მერია, გოდება. უფალო ვიამბორები ეს ჩემ ფეხთა სავალს, დამაძლევინე ბოროტი ადამიანთა სულთა, ყველა ძალოვანი მამხილებინე, მამხილებინე აღვირში მამები, ხვამსა ზედა ამსხვრიე მათი სულები, აგზნობინე ტანჯვა ამირანისა, ღალატი ცოლისა, ღალატი ქმრისა, ჩვილთა ტანჯვა ოჯახებში მათა ძეთა და იგზნონ ღმერთი ყოველისა სამეფოსა. ეს ევროკავშირის დროშა რა თქინდა, სირცხვილი თქვენ ძამია. ვერ მოხსნით ამას? ხელახლა ვიტყვი გოდებას. უფალო ვიამბორები შენ ფეხთა სავალს. ვიამბორები, უფალო ვიამბორები შენ ფეხთა სავალს დამაძლევინე ბოროტი ადამიანთა სულთა, ყველა ძალოვანი მამხილებინე, მამხილებინე აღვირში მამები, ხვამსა ზედა ამსხვრიე მათი სულები, აგზნობინე ტანჯვა ამირანისა, ღალატი ცოლისა, ღალატი ქმრისა, ჩვილთა ტანჯვა ოჯახებში მათა ძეთა და იგზნონ ღმერთი ყოველისა სამეფოსა. კანდელი უბნელე ცოდვისა, ცეცხლი მოხვიე სულებსა, მათსა ღმერთს განდგომილსა, ღვენთე მათი ძარღვები, აბღავლე უფალო მტერი შენი, შეგვიბრალე ღმერთო, ღმერთო ნუ გვტანჯავ ამ მურჯულოთა ქართველთა, სული შენი ძალი შენი მოგვეც ღმერთო, რათა ასპიდსა სული დაიძლეს და განდიდეს სახელი შენი. მათი თესლი ვასილისკოს მოდგმა მათი გაწყვიტე ღმერთო, ცეცხლის ჭირით კუპრით დამატლე მათი ნაღვირალი. მოდგმა მოუნანიებლისა პრემიერისა, მოდგმა მოუნანიებლისა მინისტრებისა, თურნავებისა, დავითაშვილებისა, მოდგმა მოუნანიებლისა დეპუტატებისა, დანამებისა, ჩემპიონებისა, ბოზებისა, მოდგმა მოუნანიებლისა მოსამართლისა ტყუილი წონისა, მოდგმა მოუნანიებლისა ექიმისა ფიცტეხილსა და ყველასა განდგომილსა მართალსა და გაპარსულისა მღვდლისა, ვინაიდან მოვლენილი არიან უფლით მწყემსად ქვეყნისა საქართველოსა, იციან ესმით ხედავთ და ჩადიან ბოროტს. ასე ვართ მიყიდულები ფულის გულით და ტრაქს მიცემენ, ეგენი ისეთები არიან. იმიტომ აქვთ ევროკავშირის დროშა აკრული აქანე. წესიერი არ გეგონოთ აქ არავინ. გამყიდველები არიან. გამყიდველები არიან და კი ვართ იმიტომ ამისანა დღეში 34 წლის უკან მიგვყიდეს ეშმაკს. სამწუხაროდ ასეა 34 წლის უკან ვითომ დამოუკიდებლებაო, მაგრამ იგი მაგას ვერ ხვდებოდნენ, მაგ საცოდავები. გვიან მიხვდა გამსახურდია რა ბოროტებაში გახვიენ კაპიტალისტებმა, გვიან მიხვდა სტალინს რო ტყუილად ლანძღავდა, გვიან მიხვდა, გვიან კი შეეწირა, მაგრამ მაგის შეწირამ ჩვენ რა გაგვიკეთა, მარტო გაგვიფუჭა საქმე. მიგვყიდნენ ეშმაკს. მიგვყიდნენ ეშმაკს დედაბუდიანად. დღეს ერთეულები ბატონობენ ჩვენ ქვეყანას და ჩვენი ბავშვები ქუჩაში გამოსულები არიან, მათხოვრობენ და მოწამლულ საჭმელს აჭმევენ. ასეთ დღეში ვართ. ასეთ დღეში ვართ. მღვდელი მღვდელს არ გავს. ანათემა ყველას მღვდელსო წვერის წარების შერწყობა, იგი მღვდელი არ არის. ნუ დადიხართ მაგენი მწვალებლები და ბოზები არიან, ხალხო. ნუ დადიხართ გაპარსულ მღვდლებთან და უთხარით კაბებიც შეიმოკლონ, ბარემ, მა ბოზის შვილებმა, მაგენმა. ბოზები არიან, მაგენი მღვდლები არ არიან, ხალხო. ვინც წვერს იპარსავს და წვერს ემალება და გრძელ კაბას ატარებს, იგი მღვდელი არ არის, იგი მწვალებელი არის. ნუ როგორც არ უნდა იყოს, ქრისტიანი მღვდელი არ არის და ახლა შეიძლება კათოლიკეები წვერებსაც კი იპარსავენ. შეხედე რას გავს, ეგ დედამოტყმე, ეგ. ასე რო ქალი გაევლის ახლა. ამ მეტის ღირსები ვართ. აი იგი კანონი არ უნდა იყო ეს, არაბეთში უგზალავენ ხალხს სიარულს. არაბეთში უგზალავენ ხალხს სიარულს შიშვლებით კი არა, სახეც რო იგი რა ქვია. თავისებურად თუ არ ჩაიცვებენ ქვეყანაში არ უშვებენ და ჩვენ რავა ყველას საგინებელი გავხდით. ამ ცხოვრების დედა ვატირ, ეგეა ცხოვრება? ეგეა ქრისტიანობა? არ არის ეგე ქრისტიანობა. გაიგეთ ხალხო? ჯოჯოხეთი გველის, ჯოჯოხეთში ვართ ისედაც და უარესი გველის კიდე თუ გონს არ მოვალ ხალხო. განა მე მინდა ასე რო იყო ეს, ან მე მინდა რო ვილანძღები და კაი არ მინდა რო ვთქვა, მაგრამ რა ვთქვა, კაი მითხარი. რა ვთქვა, კარგი მითხარი და ვიტყვი, რა ვთქვა, კარგი ამდენი შემხედვა. დამძიმებული მაქვს სიცოცხლე, შვილები სადარდეველი გამიხდა ხალხო. შვილები მყავს, ცოლი ხო უნდა მოიყვანო, ვინ მოიყვანოს, ქალი, კაცი ყველა გაბოძებულები არიან. პატარა ბავშვები ავტობუსებში პრეზერვატივები უვარდება ჯიბიდან. გამოდით და მივხედოთ ნელა-ნელა მერიაშიც მივიდეთ. ან ნელა-ნელა მივხედოთ ჩვენ ქვეყანას, თორე უბედურება არ მოიკლებს. პირიქით მოიმატებს, ისე მიდის ჩვენისაკენ. იცოდეთ ეგ ჩვენ, იმიტომ რომ კაპიტალისტია დაპატრონებული ჩვენ ქვეყანას, ხალხო, მამონა, ეშმაკი, გაიგეთ. მაგენი ფულის მსხვერპლი არიან, ცოდვები არიან. მაგენი აქეთ კიდე ჩვენი საშველები არიან. სტალინი რომ მოვიდა თავის დროზე, სტალინი რომ მოვიდა და რო წაართვა ბარეორს ქართველს, ზოგ 2000, ზოგ 5000 ცხვარი რო ყავდა, მაშინდელ დროს ამბობ, ვიხსენებ მე. ცოცხალი მოწმეები მყავს მაგისი, ჩემი ძმაკაცების ბაბუები და ისინი. ბიჭო, ხო წაართვა სტალინმა ყველაფერიო, მაგრამ სტალინს მაინც აღმერთებდენო. იმიტომ რომ რა ვარი საპატრონოა და მილიარდები რა ვარი საქონო არის. მოახსნა მაგ პრობლემა და ხალხს გადაცენ ყველაფერი, საერთო იყო ყველაფერი და ასე ვცხოვრობდით ჩვენ. ყველა ვიცოდით ჩვენ ჩვენი ადგილი ქვეყანაზე. ყველა ვიცოდით ჩვენი ადგილი საერთო იყო, ქურდები იყვნენ ნამდვილი. მართლა რო ქურდები იყვნენ, ქურდები ნამდვილი, სპეტაკები. გაიგეთ, სპეტაკები. წმინდანებად თვლიდნენ ქურდებს და დღეს ერთმანეთს ბოზებს ეძახიან, გაიგეთ და ყველა ბოზები არიან მაგენი. ერთმანეთს ვინც ბოზებს ეძახის. იგენ არიან ყველა ბოზები. საბერძნეთი თურქეთს ეძახის ბოზი ხარო, იგი რა ქვია? ევროპა იგივეს და ასე ერთი მეორის ბოზებს ეძახიან. ყველა ბოზები არიან მაგენი. ერთეულები არიან მაგენში წესიერები და მაგენს კი ვიცნობ მე ვინც არიან მასეთები. სამწუხაროდ ერთეულები. ჭამეთ, ძღნერი გვაპატიეთ უფალმა თავის დროზე. ჭამეთ ძღნერი და კიდე დაგვაჯვენთ თავზე. მეტის ღირსები ვართ. ჩვენმა მამებმა მიატოვეს ღმერთი, საბჭოეთი დაანგრიეს, საერთო იყო ყველაფერი ხალხის იყო. არა, მოვარდნენ კოსტავები, გამსახურდიები, შევარდნაძეები. უთხარენ, სტალინს აგინებდნენ ეს საცოდავები, სტალინს რა ჭირდა მაგენის საგინებელი, მითხარი. აგერ არის რა ძეგლი დამოუკიდებლობის ბაღში, რაის დამოუკიდებლები ვართ? სადა ვართ დამოუკიდებლები, მითხარი, თუ ვართ დამოუკიდებლები კი, რას იხდიან აქანი, რომ მოდიან თავის დღეზე? რაის დამოუკიდებლები ვართ, გაყიდული ვართ ეშმაკზე, მიყიდული. ერთობა ჩვენ აღარ ვიცით, ძმაკაცი ჩვენ არ ვიცით, მეგობარი ჩვენ არ ვიცით. ყველა ძღებიან რესტორნებში ღორის ხორცით, მატლებად ჩახვდათ ყველაფერი მუცელში, საღამოს ქუთაისში რესტორნებში ადგილი არ არის. ქვებოზებო, რას ჭამთ ამდენს? ქვებოზებო, რას ჭამთ ამდენ შვილები, კიბგადმოყილები დადიან ჩვენი შვილები და რა ვერ გაძღა თქვენი მუცელი. საღამოს რესტორნებში ადგილი არ ყოფილა ხალხო. რა გაქეიფებთ თქვენ დედა მოხნულებო, რა გაქეიფებთ? შვილები რა დღეში გვყავს? არა ქალიშვილობა, არა სინდისი, არა ნამუსი, რა გაქეიფებთ? ძმებო, დროებით დაგიმშვიდობებით. ეხლა აქა ვარ მე 12 საათამდე ლოცვები გვაქვს ჩვენ. და 12-ის მერე თავისუფალი ვარ, ხშირად ვარ ბაღში. უმეტეს წელს სულ ყოველდღე ბაღში ვარ მე აქ. 12-ის მერე, როცა ვარ ხალხი კი ვარ და კი ვეუბნები შენიშვნებს ადამიანებს, რო ცოტა ნამუსი გაიხსენონ, ცოდვაა ჩვენი შვილები და მომავალი თაობა. კარგი დროებით. ყველა მიყვარხართ დროებით და ჩამოდით მომეხმარეთ. დამიდექით გვერდში და მეც დაგიდგებით გვერდში. გამოდით ქალაქში. შვილებს გვინადგურებენ. მშვიდობისა ძმებო დებო.